ცოტა ყავა და ბევრი ჭორი. ნუკი კოშკელიშვილთან და გიორგი ნაზღაიძესთან ერთად. მოდი ესე დავიწყებ, რომ შენ ცოტა უკბილო ხუმრობები გჩვევია და ახლა დავწუნდი, როცა იხუმრებ, შემიძლია თამამად თქვა, რომ უკბილო იყო ეს ხუმრობა, იმიტომ რომ გიორგი ნაზღაიძე მოახერხა და კბილი დაკარგა. კბილი დავკარგე, მაგრამ შემდგომ ეს კბილი აღვადგინე და ვიპოვე და ისე. იპოვე თვითონ ის კბილი იპოვე? ის კბილი ვერ ვიპოვე. კაი, დაიწყე და მოყევი ახლა რა როგორ მოგივიდა. არა, არაფერი არ იყო, ისეთი უბრალოდ ისეთი დრო ვატარე მართვის მოწმობა, როდესაც აღვნიშნეთ, ისე მოხდა, რომ აიღე მართვის მოწმობა. კი, მართვის მოწმობა ავიღე, მეგობრებმა გადაწყვიტეს, რომ ეს აეღნიშნათ ერთად ეს ყველაფერი და ის იმ დონეზე დავთვერთ, რომ ბოლოს კბილი დავკარგე. წინა კბილი დავკარგე და ერთი დღეს ერთ კბილით ნაკლები მქონდა და დღეს უკვე მაქვს ყველა კბილი მაქვს ისევ ჩასმული და ჰოლივუდის ღიმილი როგორც იტყვიან ხოლმე ისევ ისეთი, ხო? გეტკინა თუ არც გტკიოდა დილას? არც მახსოვს, არ მახსოვს ეს კბილი სად დაიკარგა, არ მახსოვს როგორ დაიკარგა და არ მახსოვს რატომ დაიკარგა. აი, ნამდვილი ჰენგოვერი ხარ, გიორგი, ჭეშმარიტ. ცოტა ყავა და ბევრი ჭორი. ნუკი კოშკელიშვილთან და გიორგი ნაზღაიძესთან ერთად.